ძალიან მნიშვნელოვანი შეჯიბრი იყო ბოლო ტურნირი იყო წლის. საკმაოდ კარგად ვიყავ მოზადებული. რა თქმა უნდა, ქართულ გულშემატკივარს არ შეიძლება რომ მადლობა არ მოუხადო, იმიტომ რომ მთელი შეჯიბრის განმავლობაში ჩვენ გვერდით იყვნენ. ევროპის და მსოფლიოს მერე ყველაზე საუკეთესო ტურნირია მასტერსი, 1800 ფულიანი იყო, ყველაზე დიდი ფულები არის მსოფლიოს მერე. რა თქმა უნდა, მობილიზებული ვიყავით, ველოდებოდით შედეგს. Ну, сами окро არ ვიცი ზუსტად, მაგრამ окроები უნდა აგვიყო, ისეთი გუნდი ვიყავით, წასული ვიცოდით. Так, ერთი წყალობით ზედიზე 3 окроს აღება მოგვიწია.